დიალოგი ღვინის ტურიზმზე, იმ მნიშვნელოვან სეგმენტზე ქართული ტურიზმისა, რომელზეც რაღაც გაგები შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი ტურიზმი დგას, იმიტომ რომ ვართ ღვინის სამშობლო, ქვეყანა, სადაც ღვინოს განსაკუთრებული ფასი აქვს და განსაკუთრებული კულტურული ღირებულების მქონეა. შეიძლება ითქვას, რომ ღვინო არის ჩვენი ტურიზმის გარკვეულწილად მაგენილირებელი ძალაც. სწორედ ეს არის ის ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ დღეს ჩვენ საღამოს არხის ეთერში, საღამოს არხის ფარგლებში ვისაუბრებთ ღვინის ტურიზმზე, ვინც გვისმენს, ჩვენ ადრე ტურიზმის სხვადასხვა მიმართულებებზეც ვისაუბრია, თუმცა დღეს გადავწყვეტეთ უშუალოდ ვისაუბროთ ღვინის ტურიზმზე. რადიო მედიის სტუდიაში დღეს მოვიწვიეთ საქართველოს გიდების ასოციაციის წევრი, ტურისტული გიდების მსოფლიო ფედერაციის მიერ სერტიფიცირებული გიდი და ნაციონალური ტრენერი და, რაც ყველაზე მთავარია ამ შემთხვევაში, ღვინის ტურიზმის სერტიფიცირებული გიდი, ქეთევა ნახობაძე. საღამომშვიდობის, ქეთი. საღამომშვიდობის და მოგესალმებით თქვენ და თქვენს მსმენელს. დიდი მადლობა, რომ მოახერხეთ და ასე გვიან გვესტუმრე. მიხარია, რომ დღეს ტური არ ხვდა, მოახერხეთ ჩვენამდე მოსვლა. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. კეთი, მოკლედ ჩვენ ვისაუბრეთ დღეს ღვინის ტურიზმზე, კეთისთან დიალოგი შედგება ღვინის ტურიზმის დღევანდელობაზე და მის პერსპექტივებზე. თუმცა, ასე ვთქვათ, ჩვენ ამაზე დაგეგმილი არ ჰქონდა საერთოდ საუბარი, მაგრამ დღის თემა გარკვეულწილად ის ამბავი, რომ დღეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ობიექტი პირველ რიგში სულიერი, შემდეგ კულტურული და შემდეგ უკვე ტურისტული თვალსაზრისით მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, დაკეტილი იყო მიზეზი. პირდაპირ მნიშვნელობით დაკეტილი იყო. და მიზეზი იყო, ასე ვთქვათ, ის სავაჭროს, იმ სავაჭრო სივრცის მოუწესრიგებლობა, რომელიც არის შესასვლელში და რადგან ტურიზმის გადასახედიდან, ასე ვთქვათ, შეგვიძლია 2-3 წუთით ვისაუბროთ ამ თემაზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გიდის გულის ტკივილი არის არამხოლოდ ჯვრის მონასტერთან, არამედ სხვა ტაძრებთან და კულტურულ ობიექტებთან მიმდებარე სივრცის მოუწყობლობა, არაორგანიზებულობა, მოდიხ ძალიან გულწრფელად რომ ვთქვათ, ეს არის არაორგანიზებული გარევაჭრობა, რაც ძალიან ბევრ ობიექტზე სამწუხაროდ ფიქსირდება დღეს და რა ვიცი, დღევანდელი მე სხვა შორის Facebook-ის პოსტით გამოვეხმაურე დღევანდელ შემთხვევას, ძალიან სამწუხარო ამბავია, მაგრამ აქ რამოდენიმე მიზეზი, რა თქმა უნდა, არსებობს. Ну, თახვდებით იმაზე, რომ ყოველთვის როცა ეს კულტურული ძეგლზე ამით უმეტეს ლაპარაკი, ეს გარევაჭრობა, რაღაც რეგულაციები, რაღაც ორგანიზებული ფორმა უნდა ქონდეს ყოველ შემთხვევისთვის, ანუ სად იწყება, სად მთავრდება და რისი უფლება აქვს გარემოვაჭრეს ამის, როგორც მინიმუმ უნდა არსებობდეს ამის. ეს რეგულაცია აუცილებლად უნდა არსებობდეს. აქ მეორე, ანუ რა თქმა უნდა, არნიშნავს იმას, რომ ადამიანები სამსახურის და სამუშაოს გარეშე დარჩნენ. რა თქმა უნდა, ამ ადამიანებს ჭირდებათ სამუშაო, მაგრამ ეს არ უშლიდეს ხელს და რაღაც ზუდ ვითარებას, მოდი ესე ვთქვა, ულამაზო თუნდაც ვიზუალურად არ უნდა ქმნიდეს ეს მნიშვნელოვან ძეგლებთან. ეს ერთი. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი თუ ცუდი, ესე ვთქვა, გამოცდილება ის, რომ ეხლა რო ვთქვა, იცი რა, ეს არ არის მტკივნეული თემა ჯვარზე, ეს აუცილებლად გახდება. თუ ეხლა არ დაიწყეს ამაზე ზრუნვა და ფიქრი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს იგივე ანანურის შემთხვევა. დაიწყო ზუსტად ეს მცირე გარევაჭრობით და ნუ უკიდეგანოა ყოველი შემთხვევისთვის და ვიზუალურად არ ამგონია რომ ვინმე ამაზე არ დაგვეთანხმოს, რომ ძალიან მოუწესრიგებელია. შეუსაბამოა აბსოლუტურად. ფაქტურად ობიექტი არ ჩანს, აი როცა აჩერებ წინა მხარეს, ფასა წინა მხარეს, ანუ საპარკინგო ტერიტორიაზე არ ჩანს, ჩანს მხოლოდ და მხოლოდ ესეთი ლურჯი ფერის რაღაც კარვის მსგავსი რაღაც კარავისთვის განკუთვნილი სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, მე მესმის იმ გარემოვაჭრების, მითხმეტეს ეს არის უკვე ჩრდილოეთი ნაწილი კავკასიონის დასაწყისი მთების და იქ ცივა ხოლმე უმეტესი პერიოდი განსაკუთრებით ზამთრისთვის და იქ მოვაჭრეებისთვის ეს ას მარტის არის სახარბიელო, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც ნუ ყოველ შემთხვევაში არის კიდე მეორე ვარიანტი, რომ როდესაც ესე კეტავ UNESCO-ს ძეგლს ჯვარის ჯვრის მონასტერზე მაქლაპარაკი, ეს არის როგორც მინიმუმ არაკეთილგონივრული გადაწყვეტილება, მაგრამ შეიძლება ამას და ეს ცხადია აქვს მეორე მხარეც, რომ როგორც ჩანს ძინამძვარმა ვერ მიიქცია სხვანაირად ყურადღება, ნუ აშკარად ფაქტია, რომ აქ მიდიოდა რაღაცა ფჭობა, როგორც წესი ეტყობა, მაგრამ ვერ სასრულელი გადაწყვეტილება ვერ მიიღეს, მე არ ვიცი რომელ მხარეს რა მასაგებია.
მაგრამ ერთი მომენტია, როდესაც სტუმარზე საუბრები ქვეყნის განვითარებაზე, მის პლუსებს, რა თქმა უნდა, ესეთი რაღაც აი ამ დიალოგით კულტურულ ობიექტამდე, რომელიც საუკუნეებს იკლის და აი ამ არავინ არ გეუბნება ამას, ხო? ინფორმირებული არ ხარ, ეს არის განვითარების შეუსაბამო სივრცე რო არის გარუვაჭრობის სახით მოწყობილი, აბსოლუტურად დისონანსი შემოაქვს სამყაროს. თუმცა რა თქმა უნდა, ის ადამიანები, ვინც ამ საქმით არიან დაკავებულნი, მათთვის პირობები უნდა შეექმნას ისეთი, რომ ეს არის ჩემი აზრით მარტივად მოსაგვარებელი პრობლემა, იმიტომ რომ კეთილ მოაწყობ, ისე რომ ვიზუალურად იყოს სწორად გამართული, ანუ არ შეიტანოს ვიზუალური დისონანსი კულტურის ობიექტთან, ადამიანებმა მოახერხონ დასახმება და კულტურის ობიექტი იყოს ასე ვთქვათ თავისუფალი ყოველთვის. ნამდვილად და თან ჩვენ ეს ამაზე უნდა დავიწყოთ ფიქრი აქტიურად უკვე, იმიტომ რომ ჩვენ დავითვალეთ უკვე გასულ წელს 2018 წელს გადააჭარბა ხო ოფიციალურად საერთაშორისო ვიზიტორის რაოდენობამ 8,700,000, ხო, ეს უკვე იქიდან როგორც სტატისტიკური მონაცემები გვეუბნება დაახლოებით 5 მილიონი უკვე ტურისტი იყოს. ნიშნავს იმას, რომ ყოველწლიურად ჩვენ მზად უნდა ვიყოთ უფრო დიდი ნაკადისთვის, დაინტერესებაც ადგილობრივების მხრიდან ჩართულობისა ეს იქნება ტურიზმის მიმართებაში პირდაპირი ჩართულობა თუ ირიბი, უფრო მეტი იქნება ყოველ წელს, მაგრამ ჩვენ აუცილებლად უნდა შევხვდეთ ამ ყველაფერს მომზადებული. რომ 2018-დან 2019-ამდე ამ მონაკვეთში გაიზარდა 17-დან 18-ამდე გაიზარდა 1,000,000 ხო? კი, რა თქმა უნდა და ეს უკვე ეს წელიწადში კიდე ცირე ციფრი. ჩვენ უფრო მეტს ველოდებით. იქიდა გამომდინარე, რომ ამ დღეებში ამაზე კი აუცილებლად გადაცემის მომენტზე შევისაუბრეთ. დიდების მსოფლიო ფედერაციის კონგრესი იმართება თბილისში, რაც არის უნიკალური მოვლენა ქართული ტურიზმისთვის და ამაზე აუცილებლად გვექნება ჩვენ დიალოგი. უბრალოდ, როდესაც ამ ციფრების ზრდაზე ვსაუბრობ, ჩვენ შეიძლება მალე დავდგეთ მეორე პრობლემის წინაშე, როდესაც ტურისტების რაოდენობა იქნება იმდენად დიდი, რომ ჩვენ შეიძლება ვერ გავწვდეთ უკლავდებით ამას, ისე რომ შევინარჩუნოთ ჩვენი კულტურული ობიექტების ღირებულება, დაცულობა. ანუ ცვეთა აქვს როგორც მინიმუმ ამ კულტურულ ძეგლებს აქვს ცვეთა და ამ ყველაფერს უნდა შენარჩუნოს. აი ეს ყველაზე კარგი ვარიანტი, ნუ ბაზრის დივერსიფიკაციას რომ ამბობთ ხოლმე, ახალი ადგილების პოპულარიზაცია და გადამისამართება ტურისტული ნაკადების, უკან ის ადამიანები განსაკუთრებით თუ მეორედ მესამე ჩამოდიან, ისინი უკვე უნდა გადავამისამართოთ ალტერნატიულ თან საქართველო ძალიან დიდარია, ხო? ძალიან დიდარია და ის სტანდარტული მარშრუტები, რაც ყველას ისე პოპულარული, ამას უნდა გავხდეთ კულტურულ ძეგლებს, დიახ. კი ბატონო. კულტურული ტურები, როდესაც არის ან სათავგადასავლო ტური, მწვანე ტურიზმი, ან ნებისმიერი მიმართულების ტური, რომელიც ტარდება საქართველოში, პირდაპირ თუ ირიბად დაკავშირებულია ჩვენს ყველაზე ძვირად ღირებულ კულტურულ შენაძენთან, რასაც ქვია ღვინო. კი ბატონო, ღვინის ტურიზმი ეს. და ღვინის ტურიზმი კიდევ ცალკე მიმართულებაა. კი. რა მდგომარეობა გვაქვს ამ მიმართულებით შეფასება? გულწრფელად რო გითხრათ, იდეალური მდგომარეობიდან შორს ვარ, ძალიან მარტივად რო გითხრა, მაგრამ მე ძალიან იმედით ვუყურებ ამ პროცესს, იმიტომ რომ მე მახსოვს 2 წლის წინ, 3 წლის წინ იგივე რო ვატარებდი ღვინის ტურებს, რა სიტუაცია იყო მთელი საქართველოს მასშტაბით, მიწევდა რა თქმა უნდა მოგზაურობა, განსაკუთრებით როცა მე მიწევს ხოლმე მუშაობა ღვინის პროფესიონალებთან, ღვინის ჟურნალისტებთან და ეს ნიშნავს არა ერთ დღიან ტურს მაგალითად. ეს ნიშნავს დიახ, მთელი ქვეყნის მასშტაბით ყველა რეგიონის მეტნაკლებად მოვლას და იქ უკვე ინფორმაციის აღებას, ღვინოების დეგუსტაციას, ან კონკრეტულ სივრცეებში კონკრეტული განსხვავებების ქონე ღვინოების თაგები. რა თქმა უნდა. მე თუ ვიფიქრებ 2 და 3 წლის წინ რა იყო და რა გხდება წელს და რა გხდებოდა შარშან, მართლა წინ არის ყველაფერი და მე ძალიან მეხარია ჩემს პროფესიულ საახლობლო წრეში ძალიან ბევრი ადამიანია, რომელმაც ელემენტარად ესეთი კარგი, მოდი ესე ვთქვათ, გამართული კარიერა სხვადასხვა კომპანიებში ან ორგანიზაციებში დატოვეს, დაასრულეს და დაუბრუნდნენ თავიანთ მამა-პაპისეულ, ასე ვთქვათ, მამულებს და გამართეს ძალიან კარგი, გააჩაღეს მოგლეთ, ასე ვთქვათ, ძალიან კარგი ღვინის ტურიზმის ობიექტები. ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ახალგაზრდა ადამიანები, რომლებსაც გამოცდილება, განათლება ძალიან ბევრი საზოგადოებით აქვს მაგალითად მიღებული და წესდარიგით მათი პროფესიული მიმართულებით უნდა იმუშაოთ, ტოვებენ ამ ყველაფერს იმდენად პერსპექტიულებად, ასე ვთქვათ, ღვინის ტურიზმი და ჩადიან სოფლებში, სადაც თავიანთი წინაპრები მოკლედ აყენებდნენ ღვინოს, უვლიდნენ ვენახებს, ესენი აგზერებენ ამ ყველაფერს და ზუსტად ესეთი ადამიანები არიან ყველაზე დიდი დასაყრდენი დღეს
ჩვენთვის როგორც ღვინის ტურიზმის გიდებისთვის ან სტუმრებისთვის, იმიტომ რომ ესენი გაცილებით კარგად გარკვეულები არიან იგივე მასპინძლობის ტექნიკაში. საკმაოდ ღია და გახსნილები არიან ისწავლონ იმაზე მეტი, ვიდრე გადმოეცათ ეს წინაპრებისგან იგივე ღვინის დამზადება. დადიან, მონაწილეობენ გამოფენებზე, მათთვის აზრის გაცვლა, ახალი რამის სწავლა უცხო არ არის, არ აქვთ ის შეხედულება, რომ აი ხე მე შენ რას მასწავლი, ეს ვიცი, არა, ეს ყოველთვის გახსნილები არიან. ეს მართლა აი 2 წლის წინ, 3 წლის წინ რაც იყო, წელს ხარ და მე ზუსტად ვიცი, რომ ეს პროცესი უბრალოდ ჩვენ ხო დრო გჭირდება ამ ყოველაფრისთვის, დრო და გამოცდილება, რომელიც აცრუბეთ მოვა და დადგება და ძალიან ბევრი ადამიანია ჩართული, ძალიან საინტერესოა ის, რომ გამოცდილი მეღვინეები არიშურებენ ძალისხმევას, რომ ახალ დამწყებ მეღვინეებს გაუკვალონ ეს გზა და ასწავლონ. ძალიან ბევრი საინტერესო ტრენინგი ტარდება სახელმწიფოს მხრიდანაც არის, მაგრამ მინდა აღნიშნო იგივე დონორი ორგანიზაციები, რომლებიც რეგიონებში შედიან პირდაპირ და ეხმარებიან დამწყებ მეღვინეებს, მემარნეებს, ესე ვთქვათ. შეიძლება ეს იყოს ინფრასტრუქტურული ესეთი მოწყობა, ან ტრენინგი იგივე ეგრეთ წოდებულ სერვის პლუსში და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში მე ძალიან ესეთი მომავალს უყურებ, ძალიან იმედის თვალით და დარწმუნებული ვარ, რომ თან იცით რა, ძალიან ბევრი ახალი მარანი, ახალი მეღვინეობა შემოდის ბაზარზე და რაც უფრო მეტია, ვიცით, რომ კონკურენცია უფრო მეტია და დაინტერესებაც მეტია, რომ გამართონ და უკეთესი პროდუქტი შეთავაზონ და უშოთ იგივე ღვინის სახით ან მასპინძლობის სახით. ეს კარგი იმდა. თუმცა ყველასფერო არ არის ათვისებული რაღაცები, დასაფარია კიდე რაღაცები, ეს წერტილები, ესე ვთქვათ, შესაძლებელია, დასახვეწია, მაგრამ კი, დრო ჭირდება, მაგრამ ყველაფერი იქნება იმედი მაქვს. მეორე მხრივ ფაქტია, რომ აი ამ მაჯისცემაზე, ეკონომიკურ მაჯისცემაზე პრაგმატულად რო ვთქვა, დოდებთ ხელი და გზნობენ, რომ არის სამხრივ მოთხונה. რა თქმა უნდა. ლოგიკა ალბათ იზრდება ღვინის ტურიზმის ფარგლებში. ძირად ღირებულია სხვათაშორის ღვინის ტურიზმი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მოდი ახლა ესეთი რამე ვთქვათ. ამ ჩვენ ვიცით, რომ წელს დაფიქსდა რეკორდული მაჩვენებელი მთელი ბოლო 30 წლის განმავლობაში ყველაზე დიდი რაოდენობით ღვინო ექსპორტზე გავიდა საქართველოდან. ეს არ არის მხოლოდ ის, რომ ღვინო გავიდა. ეს არის, რომ ინფორმაცია გავიდა საქართველოს შესახებ და თითოეული გახსნილი ბოთლი. უფრო სწორი იქნება, ინფორმაცია გავიდაზე უფრო მეტად, აქ ჩამოვიდნენ და აქ ადგილზე მიიღეს ინფორმაცია. ეს ის წაიღეს, მაგრამ იქ ვინც გახსნა ის ბოთლი, რომელსაც ჯერ არ მოგზაურია საქართველოში. ეს ბოთლი არის ორი მომენტია. ერთი ჩამოვიდა და ღვინო მოუწოდა და აქ თავის შესახებ და მეორე იქ ჩასული ღვინო უყვება საქართველოს. აუცილებლად და ზუსტად მაგის აღნიშნვა მინდა, რომ ეს მხოლოდ უბრალოდ გაყიდული საქართველოსგან გატანილი და გაყიდული პროდუქტი კი არ არის. ეს ადამიანები, რომლებიც აწარმოებენ ღვინოს, ესენ მარტო თავის ბიზნესზე კი არ ფიქრობენ, მათ უკან, იმიტომ რომ მათ წარმატება აისახება, პირდაპირ თუ ირიბათ აისახება ძალიან ბევრი ადამიანის ტურიზმის მიმართულებით, კეთილ დღეობაზე საქართველოში, იმიტომ რომ ყველა ადამიანი, ვინც მასპინძლობის სფეროშია დასაქმებული, დაინტერესებული ადამიანები, რომლებიც ჩამოდიან, მეტნაკლებად უწევთ ხო იგივე გიდია, ტრანსპორტის მომსახურების სასტუმრო, ეს ადამიანი რომ გაიგებს რომ ღვინის ქვეყანა, აი ღვინო, რომელიც ესეთი უძველესი ტექნოლოგიით მზადდება, აი ჯერ კიდევ ისე ქვევრს იყენებენ ეს ადამიანები, აი მოდის ეს ხო, აი მოდის, იმიტომ რომ მოხიბლა უკვე იქ გატანილმა ბოთლმა ღვინო მოხიბლა. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სხვაშორის ღვინის სააგენტო საკმაოდ საინტერესოდ მუშაობს ხარისხთან მიმართებაში, კონტროლდება ეს ყველაფერი, რეგულაციებს კიდე ცოტა ამკაცრებს და ეს კარგია იმისთვის, რომ ეს ფორმულირება მოხდეს. და თუ ჩვენ გვეცოდინება, რომ კარგი ხარისხის ღვინო გადის, იმის გარანტიაც გვექნება, რომ აუცილებლად ძალიან დაინტერესებული ადამიანები ჩამოვლენ და ჩვენ აუცილებლად უნდა დავაფასოთ ეს, რომ ადამიანი, რომელიც ჩამოდის ჩვენთან, ის გვითმობს დროს, თავის ინტერესს, ფინანსებს, რო იმოგზაუროს ჩვენს ქვეყანაში და ჩვენ მას არ უნდა გაუცროთ იმედები. ჩვენ ამის უფლება უბრალოდ, კი, უბრალოდ არ გვაქვს და ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენც არ უნდა დავხვდეთ. კი, ამ ყოლაფერთან ერთად ალბათ ამ ყოლაფრის მანიშნებელია, ამ ყოლაფრის სწორად განვითარების მანიშნებელია ისიც, რომ ღვინის საერთაშორისო კონკურსიც სწორედ ჩვენთან რამდენიმე ხნის წინ გაიმართა და ეს ფესტივალები, რომელიც ეს აქტიური სპეციალ ჩამოდიან, კი, იმიტომ რომ მაიში ახალი ღვინის ფესტივალი, ღვინის ფესტივალები, რომლებიც ქალაქებშიც არის, ხო, ვიცი, ხო, ნუ ბურჯანში იყო ბოლოს, ხო, თუ არ ვცდები, იმიტომ რომ თელავში, ციღნახშიც არის იგივე, ნუ შესაბამისად ეს ქალაქები ამით ხო სუპერ დომინანტები იქნებიან, ეს გასაგებია და ფაქტია, რომ მსგავსი ტიპის ფესტივალები საშუალებაა და მიზეზია იმისა, რომ ჩამოვიდნენ ტურისტები. ძალიან გულწრფელად გეტყვით, მაისში
მაისის პირველ კვირაში ტარდება, ხო, ეს ახალი გუნდის ფესტივალი, ვიცით კარგად, 300-ზე პირველი კვირა დღე, ესე უწოდეს შავეთ კვირა დღე. 300-ზე შარშან, 300-ზე მეტი ანუ მონაწილე დაფიქსირდა. და მე როგორც ტურიზმის გიდმა, ჩემი საკუთარი ტური გავყიდე სპეციალურად, რომელიც ამ დღეს დაედარა, იმიტომ რომ ეს ადამიანები ყველაზე კარგი შანსია შეხვდე ათეულობით ღვინის მწარმოებელს. და მე მართლა გავყიდე, იყვნენ ჩამოსულები სლოვენიელი მოკლედ ღვინის პროფესიონალები და ერთ-ერთი მთელი დღე დაუთმეთ ამ ყველაფერს, ავიყვანეთ და ვანახეთ და ძალიან საინტერესო იყო. მეც კონკრეტულად ვიცი რამდენიმე ადამიანი, რომელიც კონკრეტულად ამისთვის ჩამოვიდა ფესტივალზე და გააგრძელა უკვე რეგიონებში ღვინოების დაგემოვნებით. ასე რომ მსგავსი ტიპის ფესტივალებს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, ერთი მხრივ წახალისება მეღვინეების და მეორე მხრივ ცნობადობის ამაღლება, იგივე ღვინის წარმოებლებისთვის, ხო. თან ძალიან საინტერესო ის, რომ უკვე ტენდენცია გაჩნდა ღვინის წარმო, ანუ ერთი სეგმენტია, რომ მარტო ღვინოს აწარმოებს და ის დაინტერესებულია მარტო ღვინის წარმოებით და მისი გაყიდვით, მაგრამ მეორე სეგმენტი არის კიდევ უფრო საინტერესო არის ის, რომ აწარმოებს ღვინოს, თან დაინტერესებულია, რომ მიიღოს თავის კომპლექსში, თავის სახლში, თავის სასტუმროში, თავის მარანში თუ მეღვინეობაში სტუმარი, მასპინძელი, ეს ძალიან ძალიან საინტერესოა. იგივე ხა ჩვენ შატოს ტიპი, არ მინდა ხოლმე გამოვიყენო ეს სიტყვა, მაგრამ აი მე ვენახეობა, მამული ჩვენებურად ხო ქართულად, მამული, სადაც ანუ გაქვს ვენახი, გაქვს შენი საკუთარი სახლი, სივრცე და მზათხარო უმასპინძლო. არა მხოლოდ უბრალოდ ღვინო იყიდოს შენი წარმოებული ღვინო სახელობითაც სადმე რომელიმე საგამოფენო სივრცეში ან რესტორანში ან ასე შემდეგ, არამედ აძლევს საშუალებას იგივე ვიზიტორს, რომ მოვიდეს, გეწვიოს და დაისვენოს. ეს ძალიან საინტერესოა. მეორე ხოლმე ეს არის შენი ღვინის გაყიდვის კიდევ ერთი დამატებითი საშუალება. კიდევ ერთი, რა თქმა უნდა, დამატებითი საშუალება. აქვე დავამატებ ერთი საინტერესო, რა ვიცი, მე ჩემს მე მეგობრებს ვეძახი ყველა იმ ობიექტს, იმიტომ რომ მართლა ესეა, ვისთანაც მე მიწევს მუშაობა და სტუმრის მიყვანა. სულ ვეუბნები ხოლმე, რომ განსაკუთრებით ეხლა ესეთ ყველაზე დიდი რაოდენობით მარნები მაინც გვაქვს ატკახეთში, ხო? სულ ვამბობ ხოლმე, რომ აიცი, კარგია, რომ ეხლა მომიწოს შანსი, რომ აქაც გავაჟღეროსითია, გამოიყენონ ახლო მყოფმა მარნებმა. შექმნან თავიანთი ცალკე დამოუკიდებელი ესეთი ტურისტული პაკეტი, ასე ვთქვათ, სადაც ესეთი ექსკურსიები, ანუ ერთ დღეში შეიძლება 2-3 მარანი და რაც ისედაც კეთდება ღვინის ტურისტული კომპანია აკეთებს ერთია, მაგრამ შენ ადგილზე, აი ეს ნიშნავს, რომ თანამშრომლობა უნდა წამოვიდეს. მარტო არ უნდა ვიდგეთ რა, ანუ თანამშრომლობა უნდა წამოვიდეს მარნებს შორის. ეს ნიშნავს იმას, რომ მარანი ერთი მარანს კონკრეტულ პროდუქტ შესთავაზებს, მეორე მარანი რაღაც კონკრეტულს და მოსაყოლის ძალიან ბევრი და განსხვავებულია ყველას. კი. იქ ნამდვილად არის. იგივე გერმანიაში არის დაწყებული სატრანსპორტო მომსახურებიდან, აინუ იგივე მარნის ტერიტორიაზე საპარკინგი არეალი, სადაც შეიძლება სასტუმროში არ დაიძინოს ადამიანმა, მაგრამ კარავი რომ მაინც გაშალოს, ეს ინფრასტრუქტურის მოწყობა, თანამშრომლობა მარნებს შორის არის ძალიან მნიშვნელოვანი. მითუმეტეს კახეთში კარგი საშუალებაა ამისი, კარგი ბაზაა იმ გაგებით, რომ პატარ-პატარა სივრცეში უამრავი მიკროზონა გვაქვს. რა თქმა უნდა, და ყველაზე მთავარი ხო ძალიან მინდა ეს აღნიშნო ხოლმე, რომ მაქსიმალურად თუ ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ ვთავაზობთ სტუმრებს, რა თქმა უნდა, ქართულ ღვინოს და ქართული ყურძნისგან დამზადებული, ძალიან მნიშვნელოვანია ქართული წესით ღვინო, შევთავაზოთ ქართული პროდუქტი, კერძი. ნუ მოვიტანოთ უფრაზე ბანანს, ბანანისთვის ტურისტი არ ჩამოდის ჩვენთან. მოვიტანოთ ჩვენი, ჩვენს ქვეყანაში რაც მოდის, ჩვენს მიწაზე შექმნილი ხო პროდუქტი, ესე ძალიან მნიშვნელოვანი. აბსოლუტურად გეთანხმები. მითუმეტეს რომ ჩვენ გვაქვს რეგიონები, რომელთა ღვინოებიც განსხვავდება და შესაბამისად სამზარეულო. ხო, ვიცით რომ სამზარეულო ყოველთვის, როდესაც მიწევს ხოლმე ჩემს სტუდენტებთან ამაზე საუბარი, სულ ვეუბნები ხოლმე, რომ ახალი ველოსიპედის გამოგონება არ არის საჭირო. ჩვენმა წინაპრებმა ამაზე იზრუნეს. თითოეულ რეგიონს აქვს ღვინოც და თავისივე კერძი. თან ისტორიულად არის, ასე ვთქვათ, შესაბამისობაში მოყვანილი კონკრეტული ღვინო, კონკრეტული კერძები. ამ მასე ჩვენ ამ თემებზე ღვინით დამდგარ გემრიელ თემებზე დიალოგს განმოგრძობთ რამდენიმე წამიანი სარეკლამო პაუზის შემდეგ. ეს არის საღამოს არხი რადიო იმეზე, ზაზა ჭითანავასთან ერთად. არასრული საათის სპონსორია ტეტესეპტი.
Arasruli Saati sponsoria Avegis Saloni Forumi. Ახალი ნათებისგან. ეს არის საღამოს არხი. Radio Imese. Zaza Chitanavasdan ertad. ნდება რადიო იმედის პირდაპირ ეთერში საუბარი, ჩვენ როგორც უკვე გავუწყეთ გადაცემის დასაწყისშივე, დღეს საღამოს დიალოგს უთმობ თემას ღვინის ტურიზმი საქართველოში, მისი რეალობა და პერსპექტივები. ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენ მოვიწვიეთ საქართველოს გიდების ასოციაციის წევრი, გიდობასთან დაკავშირებული კიდევ არაერთი რეგალიის მქონე ეთევან ახობაძე და ყველაფერთან ერთად იგი არის ღვინის სერტიფიცირებული გიდი და ჩვენ ვისაუბრეთ იმ მრავალფეროვნებაზე, რომელიც გაგვაჩნია საქართველოში, აღმოსავლეთი, დასავლეთი და აღმოსავლეთ-დასავლეთი კიდე შეგვიძლია გავყოთ ჩრდილოეთ სამხრეთაც და ყველა მიმართულებაში გვაქვს კონკრეტული მიკროზონები, კლიმატიდან გამომდინარე კონკრეტული ჯიშის ვენახები, შესაბამისად სხვადასხვა ტიპის ღვინო და ამ ღვინის შესაბამისობაში ადილად მოსაყვანი ქართული კერძები. ისევ და ისევ ქართული კერძები. ქართული კერძი და ასე ვთქვათ, ეს არ არის ნოუ-ჰაუ და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ღირებული ამაში აბსოლუტურად გეთახმები და ეს არის როგორც 2x2=4, ეს არის მნიშვნელოვანი აქცია, რომ ჩვენ როდესაც სტუმარს დავაზავთ ქართულ ღვინოს, თუ სთავაზობთ კონკრეტული რეგიონის კონკრეტულ ღვინოს, სწორედ მისი შესაბამისი კერძი უნდა შევთავაზოთ ჩვენ სტუმარს აუცილებლად. და არ დაეზაროთ მოიძიონ ძველი კერძები, რომელიც თუნდაც დღეს არ მზადდება, მაგრამ ამაზე ინფორმაციები არის. იგივე ელკანა მაგალითად მუშაობდა ამაზე დიდი ხნის განმავლობაში და მას მზა ბუკლეტები აქვს ხოლმე ძველი ქართული კერძების მომზადება, რის გამზადება, რა პროდუქტები და ესე შემდეგ. ის რომ დღეს რაღაც არ მზადდება და ჩვენ ეს არ გვახსოვს, ამის მეხსიერება ეხლა არ გვახსოვს 21 საუკუნეში, ეს არ ნიშნავს, რომ ესეთი კერძი არ არსებობდა წინა საუკუნეებში. მოვიციოთ ეს, იმიტომ რომ ღვინი ყოველთვის მზადდებოდა ამ დალოცვილ მიწაზე, შესაბამისი კერძებიც იყო, უბრალოდ რაღაც პერიოდის მერე, ჩვენ ვიცით რა ახალი სახეობები რო შემოდიოდა ხოლმე მცენარეების და ასე შემდეგ, ჩანაცვლება ხდებოდა, ხო, მარტივად ესე ვთქვათ. რაღაც კონკრეტული პროდუქტები მივიწყებას მიეც, ამიტომ ჩვენ ვეცადოთ რომ ისინც აღვადგინოთ. ეს არის ყველაზე კარგი ესე ვთქვათ კოზირი, როდესაც ქართველისთვისაც კი ქართველებიც უკვე დაიწყეს, შიდა ტურიზმიც უკვე აქტიურდება, ეს ნიშნავს იმას, ჩვენი ტურიზმი მარტო არ უნდა იყოს საერთაშორისო ვიზიტორზე, დიახ, ორიენტირებული შიდა ტურიზმის ამუშავება ძალიან მნიშვნელოვანი და იგივე ქართველისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი, თორსა რაღაც კონკრეტული ღვინის ობიექტის დავაზობს კერც, რომელიც საუკუნების წინ წარმოედინეთ, მზადდებოდა, ეხა არავინ არაკეთებს, მაგრამ მეუბნები და უხსნი, ეს კიდე ცალკე ატრაქცია და განსაკუთრებული. ეს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ამაში და ტურიზმის განვითარებას იმ გაგებითაც, რომ როდესაც უცხოელი ჩამოდის, როდესაც პირველად არის და ნაკლებად იცნობს შენს ისტორიას, იქ უკვე დიდი წილი არის გიძე, როგორ შესთავაზებს, როგორ შეფუთავს და ასე შემდეგ. და იქ, როდესაც მიიყვანს კონკრეტულ მეღვინესთან მარანში თუ ქარხანაში, ქართული გიდი თუ ხდება, იქ მნიშვნელოვან მინუსებს, ხო? და ნუ ამას ნაკლებად შეამჩნევს, ვთქვათ, გამოუცდელი ტურისტი, მაგრამ როდესაც ეს ტურისტები იქნებიან ქართველები, იქ ამას ვერ გამოაპარებენ და იქაც მეტი მზა ყოფნა მოუწევს და მობილიზება და ხალხის გაზრდა შეიძლება იმან ითამაშოს მნიშვნელოვანი წვლილი, იმიტომ რომ ახლა მოდი დავუბრუნდეთ ამ თემას ხარისხში, ჩვენ გვაქვს ცოტა რთულად გვაქვს საქმე. ხშირ გარკვეულ შემთხვევაში გვაქვს ძალიან კარგი ნათელი წერტილები, თუმცა ჩვენ ისეთი კულტურის ქვეყანა ვართ, რომ მეტი წელი უნდა ქონდეს ნათელი წერტილები და სუსტი რგოლები რა შეიძლება. ზუსტად იქიდან, კი, რა თქმა უნდა, ზუსტად იქიდან დავიწყებ, რომ ეს პროცესი არის, ამას ჭირდება დრო და რაც უფრო მეტი მარანი შემოდის ბაზარზე, რაც უფრო მეტი ობიექტი შემოდის, დაინტერესება მეტია და უბრალოდ ხდება ადამიანი, რომ თუ ის არ გაზრდის მომსახურების მის ესე ვთქვათ თამასას, ან დონეს, ისაა ერთ დღეს საოცრად აღმოჩენს, რომ მასთან აღარავინ აღარ მიდის. შესაბამისად, ძალიან ბევრი ობიექტი ესე დაიწყო, ესე ეგონათ, რომ აი თუ აი ამას მე შევთავაზე ზოგადად ეს მორჩა საკმარისია, აღარ განავითარეს. მეტი არ მჭირდება. მეტი არ მჭირდება. ხშირად არის ხოლმე ეს აზრი, სამწუხაროდ მეტი აღარ მჭირდება, საკმარისია აბატონო აქედან აქამდე და მორჩა. არ არის ხოლმე საკმარისი, მის გვერდით გახსნა სხვა ამ იგივე მსგავსი ობიექტი და შესთავაზა ყოველ წლიდან წლამდე ახალი პროდუქტი, უკეთესი და განავითარა და ესე შემდეგ. ნიშნავს იმას, რომ ის ძველი ობიექტი უბრალოდ დაკარგავს რაოდენობის ვიზიტორს, რაც მეორე შეიძლება ის აიღოს. ხშირად არის ხოლმე შემთხვევა, რაღაც სასწაულია ხოლმე, მაგრამ რაღაც კონკრეტული ობიექტზე
რაღაც კონკრეტული რაღაც არის ისაღები მოსაწონი და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაფერი არ არის სამწუხაროდ, ეხა რომ აი თქვა რომ თავიდან ბოლომდე რაღაც ყველაფერი არის, მე მარა ცოტა ძალიან სამწუხაროდ, მაგრამ საბედნიეროდ ის რო არის, მაგრამ სამწუხაროდ რო ცოტა ძალიან და მე მინდა რომ ესე წარმატებულმა ობიექტებმა მისცენ მაგალითი. არ შეეშინდეთ რომ ხობის თუ კარგები იქნებიან, მათ რაღაც დააკლდებათ. არა, მისცენ მაგალითი, მაქსიმალურად გასცენ ინფორმაცია და დაეხმარონ სხვებსაც, იმიტომ რომ ყველაფერი იწყება როგორც მინიმუმ პირველი არ ცოდნით და მეორე ფინანსების არ ქონით. მაგრამ პირველი მაინც არ ცოდნა არის. ან კიდე მზადრო არ ხარ რაღაც ინფორმაციის მისაღება. და როცა გამოცდილი ობიექტი გასცემს ამ ინფორმაციას, მერწმუნეთ ეს ამას არ დააზარალებს, მხოლოდ დაეხმარება სხვას, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მივდივარ იმ დასკვნამდე, რომ იმდენად ბევრი ვიზიტორი შემოდის საქართველოს, ჩვენ მართლა ძალიან ბევრი ობიექტი გვჭირდება გამართულად მომუშავე, არავის არ დააკლდება სამუშაო, არავის არ დააკლდება ვიზიტორი პირიქით. აი ყველაზე პიკი სეზონის როც არის ხოლმე ზაფხულის განმავლობაში რთულია, იმიტომ რომ ეს რამოდენიმე წამყვანი ობიექტი ყოველთვის არის დატვირთული და რაღაც მომენტში მე ხანდახან თავს ვარიდებ, რომ იქ ჩემი სტუმარი მივიყვანო. განა იმიტომ რომ სერვისი არ მოწოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ტურისტი მოძრაობს იმ არეალში და მე მირჩემნია იმ არეალში წავიყვანო, სადაც ნაკლები ტურისტი მოძრაობს. მითუმეტეს თუ არის ცოტა მაღალი დონის სეგმენტი, იმას არ უნდა იქ, სადაც უამრავი ხალხია და შენ ყოველთვის ცდილობ ისეთი შეუფნა გარემო, რომ აი შენთვის არის პერსონალური იყოს მისთვის და ავთენტური იყოს შეგრძნების დონეზე. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი. ნუ აქეთან გამომდინარე, რა ვიცი, ჩემი ესეთი თხოვნა იქნება, რომ ესეთ წარმატებული ობიექტებმა მაქსიმალურად იმუშაონ იმაზე, რომ დაეხმარონ დამწყებებს. და როდესაც ჩვენ ამბობ აი ეს კომპლექსურობას მისდიონ, ასე ვთქვათ, სადაც აქვთ ამის საშუალება, აქაც განსაკუთრებულად უნდა გაითვალისწინო შემდეგი რამ, რომ როდესაც ერთი ამეღვინეობას ეწევი, მე როდესაც დასტუნოს გესტაუსს და ამატებდა, ხო, ან მხოლოდ უბრალოდ უმასპინძლებ იქ რესტორნის ტიპი გაქ ან გესტაუსი, უკვე შენი პროფილური შესაძლებლობები იზრდება და აი აქ უკვე ცოტა რთული დილემის წინაშე ვართ, იმიტომ რომ აი სამი სხვადასხვა ხაზია რაღაც პროფესიული თვალსაზრისით და მაღალ დონეზე ვეღარ ახერხებენ ერთი თუ გამოზდით გონიათ მეორედ და მეორე უკვე სხვადასხვა აი ამ მრავალფეროვნებიდან გამომდინარე ხარისხი ეცემა. ამიტომ ესეც გასათვალისწინებელია და მომზადებულად უნდა შეხვდეთ და შეხვდეთ და კარგია რო კეთდება, კიდევ ერთხელ დაუბრუნდები იმ ფაქტს, რომ კარგია რო კეთდება რაღაც რაოდენობით სახელმწიფოს მხრიდან დახმარება, იგივე ტრენინგები და ასე შემდეგ. კარგია რომ დონორი ორგანიზაციებიც ეხმარებიან ამ ადამიანებს, მაგრამ არ არის საკმარისი. არ არის საკმარისი ისე და ისე იმის გამო, რომ აი კერძო სექტორს ძალიან კარგი ტრენინგები აქვს, მოდის ვთქვათ, რომელიც ხანდახან ფუფუნებას წარმოადგენს დამწყები იგივე მემარნისტვის, იმიტომ რომ ძვირადღირებული ლექციაც მათთვის აი მნიშვნელოვანი ინფორმაცია. კი, მნიშვნელოვანი, მაგრამ რაღაც მომენტში არის ძვირადღირებული. დიახ, აი აქ თუ იქნებოდა მეტი, ხო, უფრო მეტი დახმარება, ხო, თუ იქნებოდა ძალიან კარგი იქნებოდა. განსაკუთრებით, იცით რა, ერთი არის რომ ტარდება ეს ტრენინგები, მაგრამ ძალიან ხშირად ტარდება ხოლმე ყოველთვის უფრო ცენტრალურ ადგილებში, იგივე თბილისში, აი ძალიან ბევრი, მაგრამ ჩვენ რა უყოთ იმ რეგიონებს, რომლებიც არა, აი ძალიან შორს არის, მოდი ესე ვთქვათ, თბილისიდან იმ ადამიანებს უჭირს იმ შორი მანძილიდან ჩამოსვლა. ну, ხო, ყველაფერი მაინც ფინანსებთან დაკავშირებული და ესეთი კარგი ხარისხის ტრენინგები იგივე სახელმწიფომ რო უზრუნველყოს და ჩაიტაროს რეგიონებში. იქ ჩაიყვანოს ეს ადამიანები, ხო, ტრენერები, მოწოლის სტუმრები და ჩაიტანოს ადგილზე, იმიტომ რომ ეხა წარმოიდგინეთ, რეგიონებში მაცხოვრებელი ნიშნავს იმას, რომ მას აქვს დიდი მეურნეობა. და შეიძლება ერთი დღის განმავლობაში თავიდან ბოლომდე ეს მეურნეობა ვერ დატოვოს ამ ადამიანმა იმის გამო, რომ იქ მისახედია ყველაფერი, ხო? მაგრამ ის ტრენინგი რო ჩავა იქ ის აუცილებლად ეცდება. ხო, 3 საათით მიირბეს. აუცილებლად მიოდა. თან დაინახავს, რომ მის გვერდზე მყოფი ადამიანი, რომელიც იგივე საქმეს აკეთებს, ის მიდის და მიიჩქეს ამ ტრენინგს, ის ცალცულად დაინტერესდება და მივა. ეს არის გაძლიერება, რეგიონების გაძლიერება ამ ხრივ, განათლების, პროფესიული განათლება. კარგია დაანონსდა სხვათა შორის პრემიერმა დაანონსა, რომ პროფესიული, ანუ სასწავლებლების მიმართულებით ახალი პროგრამები, მაგრამ მე მინდა რომ ეს იყოს ძალიან აქტიური, ძალიან მოკლე ვადაში გადაწყდეს ეს ამბავი და გავიდეს რეგიონებში მაქსიმალურად. და იმ მომზადების დონეც იყოს ძალიან მაღალი, იმიტომ რომ ამასაც განსაკუთრებული მნიშვნელობა
კურსის გავლა იმისთვის რომ გაიარე და აი სერტიფიკატი მაქვს ხო ეს ძალიან მნიშვნელოვანია ყოველთვის მაღაზიაზე მაქვს ხოლმე საუბარი რომ სერტიფიცირება არ ნიშნავს ქაღალდს სერტიფიცირება არის პროცესი როცა ხვალ უკეთესი ხარ რაღაც ცოდნით ვიდრე დღეს ხარ ხო იმიტომ რომ პასუხებს გელობას იღებ ცოდნას მოაქვს ყველაფერი ხო ის რაც დღეს იცი იმაზე მეტი იცი ხო ალა ეს კურსი ამას ნიშნავს რომ ეს თემა რომ ამოვწროთ ჩვენ ღვინის პერსპექტივებზე ვისაუბრეთ ღვინის ტურიზმის და ამ ხრივ ერთ სურვილს დავძენდი შენ სურვილებს რომ მართალია კახეთი ყოველთვის დარჩება ალბათ ლოკომოტივად ღვინის თემაში მაგრამ დასავლეთ საქართველოსშიც ჩვენ გვაქვს ისეთ ციფრები სადაც უფრო მეტი რაოდენობით ვისურვებდით უფრო მაღალი კლასის მარნევს იმიტომ რომ მასობრივ ტურიზმზე მუშაობა ერთია მაგრამ ჩვენი სავიზიტო ბარათი ღვინის თემაში ყოველთვის იქნება ქართული წესით ღვინის დამზადება ქართული წესით ღვინო დამზადებული ქართული ყურძნისგან არ ქართული ყურძნიდან ამას არ განვიხილო და ეს ყოველთვის რაოდენობრივად არის ცოტა მაგრამ აი ეს ცოტა ყოველთვის იქნება ღირებული და უფრო მაღალ შემოსავლიანი. მაღალი ბიუჯეტიან, დიახ, ზუსტად ღვინის ტურიზმის იდეაში, ჩვენ ხო ვიცით, რომ არ არის იაფასიანი, ვერასოდეს შეიძლება იაფასიანი და ჩვენ კიდე უფრო კარგი შანსი გვაქვს ამ შემთხვევაში ზუსტად ის, რომ ტექნოლოგია, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ ამ ქვევრის ღვინის დამზადებისაც არის უნიკალური და ადამიანი, რომელიც ჩამოდის, იმიტომ რომ ზუსტად ამ ტექნოლოგიით დამზადებული და ამ ტექნოლოგიის სამშობლოში ნახოს ეს ტექნოლოგია, მოკლედ რომ ჩვენ ხო აი ეს ერთია რომ საერთო ჯამში ეს ღვინის ტურიზმი არის მაღალ ბიუჯეტური, მაგრამ მეორე არის, რომ კიდე უფრო ძვირი ჯდება, იმიტომ რომ აი ზუსტად თელი მსოფლიოს მასშტაბით, აი ძალიან პატარა პაწაწულა ქვეყანაში ხდება აი ეს უნიკალური, აი ესეთი ტიპის ღვინის დამზადება, თვითონ ობიექტებსაც ეხმარება, ხო, რაღაც. არასოდეს, აი სულ ვამბობ ხოლმე, სულ ვეუბნები ყოველას, რომ არ დაიწუწუნოთ ფასებზე, ძალიან ვთქვით. ობიექტი თვითონ გადაწყვეტავს რა ფას დაადებს თავის მომსახურებას, თავის სერვისს და ეს არ უნდა იყოს იაფი. ჩვენ ამაზე უნდა შევთანხმდეთ. ეს არ უნდა იყოს იაფი. და შემდეგ უკვე ბაზარი, ანუ კლიენტები, მომხმარებლები, ტურისტები ამ შემთხვევაში. გაფილტრავს მოდი თვითონ დააკორექტირებენ ამას. ბაზარი თვითონ დაარეგულირებს, დაალაგებს. და სწორედ ეს ჩვენი უნიკალური ტექნოლოგია გვეხმარება იმაში რომ ღვინის ტურიზმის პარკლებში კონკურენცია გაუწიოთ ისეთ განვითარებულ უდიდესი კოზირი ქვეყნებს როგორებიც არის არ ვიცი საფრანგეთი, ესპანეთი, პორტუგალია და ამავდროულად საფრანგეთი თავის საქმეში თავისი ფრანგულინოვის ძამყარია მაგრამ ის ვერასოდეს ვერ გადაკვეთს ჩვენს ხალხს ისე როგორც ჩვენ არ გვაქვს არანაირი ინტერესი რომ ჩვენი ღვინო გავდეს აი ეს მრავალფეროვნება მსოფლიო პალიტრაში ჩვენი წყალობით კარგად შეივსო ძალიან კარგად რა თქმა უნდა კარგად შეივსო და ზუსტად ეს შეზღუდული რაოდენობა მაგღვინის განაპირობებს იმას რომ უნიკალური ღირებულს ხდის ამ ყველაფერს ჩვენ ამ მიმართულებით კიდე ბევრი დიალოგი ჰქონდა დაგეგმილი მაგრამ სამწუხაროდ ვეღარ ვასწრებ და მე ბოლო 3-4 წუთი მინდა დავუთმო იმ ყველაზე მნიშვნელოვან ღონისძიებას რომელიც გაიმართება იანვრის მეორე ნახევარში თბილისში მცირე ექსკურსი და შემდეგ უკვე შენ გისმენ 2017 წელს ირანში გამართა გიდების სოფლიო ფედერაციის კონგრესი, რომელიც იმართება ყოველ 2 წელიწადში ერთხელ და სწორედ იმ კონგრესზე გადაწყდება ხოლმე შემდეგი 2 წლის თავზე სად გამართება კონგრესი და თეირანში იყო ქეთი უშუალოდ გიდების ასოციაციის პრეზიდენტთან მეორე ქეთისთან ერთად და ტურიზმის ადმინისტრაციის წარმომადგენელთან ერთად. თორნიკე ზირაკიშვილი, დიახ, ხომ ეს საკონვენციო ბიუროს ხელმძღვანელი. კი ბატონო, თორნიკე ერთის ხრით და მეორე ხრით ორი ქეთევანი იქ იმდეს ეცადა რომ თეირანში ეს კარგი ისტორიული თემა, მოკლედ თეირანში მოახერხეს და მოაწონეს თავი და საქართველო გიდების სოფლიო ფედერაციის წარმომადგენლებს, რომლებიც ღებულობდნენ მონაწილეობას კონგრესში დელეგატების სტატუსით და გადაწყდა რომ 2 წლის თავზე ჩატარდებოდა თბილისში ეს კონგრესი და აჰა ეს დღეს უკვე ახლოს არის იანვარში იწყება კონგრესი 20 იანვრიდან 25-მდე 20 იანვრიდან იწყება დიახ და 25 იანვრის ჩათვლით უშუალოდ კონგრესი რა არის ეს ქვეყნისთვის და რა შედეგებს და რა ბენეფიტებს მოუტანს კი ნუ ძალიან მარტივად ვიტყვი რამოდენიმე ასეული ტურისტული გიდი და ტურ აგენტი ასე ვთქვათ რომელიც ანუ სერტიფიცირებული ადამიანია და აღიარებული ამ ფედერაციის მიერ ჩამოდის საქართველოში. ეს კონგრესი თვითონ არის 20-დან 25-მდე, რაც ნიშნავს, რომ რაღაც კონკრეტულ ლოკაციაზე მიდის პარალელურ რეჟიმში სემინარები, ტრენინგები, სოფლიო მასშტაბით გამოცდილების გაზიარება და
2021 წელს 4 ქვეყანა რომელიც მონაწილეობს, იმათი უკვე მერე პრეზენტაციები რომ ასე ამ 4 ქვეყნიდან უნდა აირჩიო თბილისში სადღაგაწყდება საჩატარებელი მორგი კონგრესი 2021. ეს ქვეყნები არის პორტუგალია, არის იტალია, არის სერბეთი, არის ფილიპინები. და მე მინდა მათ წარმატებულს რომ იმიტომ რომ მე ვიცი ეს რას ნიშნავს, ორი წლის წინ ჩვენას ყველაფერი გავიარეს და ამერიკის შეერთებულ შტატების და ტაილანდის წინააღმდეგ გამოდიოდით, მოკლედ სხვათა შორის. მაინც ღვინის ტურიზმთან არის კავშირში, იმიტომ რომ პრეზენტაციას ჩატარდება ესა კონგრესი. იცით რა, იმიტომ რომ პრეზენტაციას როცა ვაკეთებდით და ჩვენ სცენაზე გვიწევდა საქართველოს საუბარი და რამოდენიმე ასეული სტუმარი დარბაზიდან გვიცხედა და ჩვენ ქვეყანაზე ვსაუბრობდით, ჩვენ გავამახვილეთ ყურადღებას უბრალოდ ღვინოზე. უნიკალურ დანიშნულების ადგილი. ეს არის საქართველო, რომელიც არის ესეთი ძველი, ну, მოკლედ, ღვინის კულტურის მქონე ქვეყანა, არამხოლოდ ღვინო, რა თქმა უნდა, იქ ყველზეც ჰქონდა საუბარი და სამზარეულოზე, მაგრამ ღვინო იყო ესეთი წამყვანი, ესეთი ხაზი, ცოტა ესეთი სასაცილო სიტუაციაში ამოშნი, იმიტომ რომ თეირანში რომ ღვინოზე საუბრობ ეს. მაგრამ გაჭრა. ხო, მაგრამ გაჭრა, ფაქტია რომ გაჭრა. თეირანისგან ღვინოზე საუბარი და ძალიან საინტერესო იყო. მაგრამ იცით რა, ეს არის კონგრესი უშუალოდ რაც 20-დან 25-მდეა, მაგრამ თუ რამეტიდან 20-მდე დელეგატები ჩამოდიან რომ კახეთის რეგიონს მოინახულებენ. აუცილებლად ეს არის კონგრესამდე დაგეგმილი ტურები და კონგრესის შემდეგ. კონგრესის შემდეგ არის ყოველთვის უფრო დიდი ძელი ტურები. 25-ში უკვე ჩვენ დავასრულებთ ოფიციალურად კონგრესს და გამართებიან ისინი მოკლედ სამხრეთ საქართველოს აღმოსაჩინად, დასავლეთ იმერეთის და დასავლეთ საქართველოს აღმოსაჩინად და დასრულდება დიაგალა. ვახშამით დასრულდება უკვე ბათუმში ეს ყველაფერი. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ რომ რამოდენიმე ასეული ადამიანი მოგზაურობს ფედერაციის მიერ სერტიფიცირებული ქართველი გიდების წინამძღოლობით და ეს არის დიდი შეკრული ჯგუფი, ეს არის ჩვეულებრივი ინფოტური. ამ ადამიანები, ესენი ტურისტებად არ ჩამოდიან, ესენი გეგმავენ თავიანთ გიდებისთვის და ტურაგენტებისთვის, ხო, ეგრეთ წოდებული ინგლისურად trip planners ვამბობთ ხოლმე, ანუ ტურის დამგეგმავი ადამიანები, რომლებიც აი წარმოიდგინეთ, ეს არის როგორი უზარმაზარი შანსი ქვეყნისთვის. ზუსტად ვიცი, რომ ეს ძალიან უშენ, რო თქვა 1 მილიონ ვიზიტორს. Ну, ратомაც არა. ალბათ მარტო ეს კონგრესი შეიძლება. იმიტომ რომ ეს თუ არა 9 მილიონს აი ცალსახა შეგვიძლია. იცით რა, ეს შეიძლება ეხლა ზოგადად ესეა, როცა გამართული ტურისტული სააგენტოები მუშაობენ, ისინი წინა წელსვე უკვე გეგმავენ მომავალი წლის ზაფხულის ამბოს, მაგრამ იანვარი ცოტა შეიძლება წელს აუცილებლად გვექნება ამის ანარეკლი პოზიტიურ ციფრებში, მაგრამ მომავალ წელს კიდე უფრო გაიზრდება. მომავალ წელს ამოსავალს უფრო დიდი რაოდენობით მოვიმკით. აუცილებლად მოხდება. ესა ძალიან მნიშვნელოვანი, ესე კარგი ობიექტებია ჩასმული. მე გული მწყდება როგორც მე ვანიდან ვარ წარმოშობით და გული მწყდება რომ ვანი სამწუხაროდ არ არის, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურა ბოლომდე არ არის გამართული მუზეუმის და მინდა ძალიან მინდა და ველოდები რომ ეს გამართოს, იმიტომ რომ ეს დიდი შანსი იქნებოდა იგივე ვანისთვის, მაგრამ მაინც ბედნიერი ვარ როგორც ქართველი რომ ჩვენ საქართველოს მასპინძელია უდიდესი ტურისტული მოვლენის და ქართველები რომებიც ჩართულები არიან საორგანიზაციო მიმართულებით ყველაზე მნიშვნელოვანია ვაღიაროთ, რომ არა მხოლოდ ასოციაციის წევრები არიან ჩართულები, არამედ არა წევრები, რომლებსაც შანსი მიეცათ ჩვენ გამოვაცხადეთ, ღია განცხადება გავაკეთეთ, მოხალისეობის დონეზეც არიან ადამიანები ჩართულები, რომლებიც ასევე შანსი ექნებათ იგივე ტრენინგებში, სემინარებში მიიღონ მონაწილეობა და ელემენტარულად შეხვდნენ ამ ასეულობით ტურისტულ გიდს, გაცოლონ ინფორმაცია, საკონტაქტოები და იმუშაონ რა შეიძლება მეტი. აა, წონ ურთიერთობა. კი ბატონო. დიდი მადლობა ქეთი ახობაძე, საქართველოს გიდების ასოციაციის წევრი, ტურისტული გიდების მსოფლიო ფედერაციის მიერ სერტიფიცირებული გიდი და ნაციონალური ტრენერი და ღვინის ტურიზმის სერტიფიცირებული გიდი იყო ჩვენი სტუმარი. ამდენი რა კურსით წარმოგაჩინეთ, ასე ვთქვათ, კარგია, კარგია რომ არ შემეშალა და კიდევ ერთხელ მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა მოგახსენოთ თქვენ ქეთის თორნიკეს იმისთვის რომ მოახერხეთ და თეირანში გადაწონეთ, ასე ვთქვათ, კონკურენტი ქვეყნები და თბილისში ტარდება ეს ის. მაგრამ მე მახსოვს იგივე რადიოს ეთერში როგორც კი ჩამოვედით, ჩამოფრინდით მეორე დღეს მოგვიწვით. კი, პირველივე საეთერო შეხვედრა კონდა. ძალიან დიდი მადლობა დაინტერესებით. ექსკლუზიურად იყო რადიო იმედის ეთერში. იმედია რომ თქვენ გააშუქებთ ასევე მიმდინარე პროცესებს კონგრესის. მადლობა.
მადლობა დიდი, კეთია ხობაძეს ვესაუბრებოდით. ახლა კი თქვენ გელოდებათ ტრადიციულად სპორტის სიახლეების, შემდეგ კი საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთხელ შეგასწავლეთ თქვენ უსმენთ რადიო იმედის საღამოს არს, რომელიც გაგრძელდება 23:59-დან.